საოპერო მომღერლების ახალი თაობა, რომლებიც კონკურსის საფუძველზე შეარჩიეს ოპერისა და ბალეტის თეატრში ჯაკომო პუჩინის ცნობილ ოპერა ბოჰემას ახალ დადგმას წარმოადგენენ. სცენაზე პარიზის ლათინურ კვარტალში მცხოვრები ახალგაზრდა არტისტების ცხოვრება და ისტორია გაცოცხლდება. ფრანკი მწერლის მიურჯეს რომანზე დაფუძნებული ოპერის პრემიერა 1896 წელს იტალიის ქალაქ ტურინში შედგა. Bohemas popularobidan gamomdinare is Tbilisi premieridan maleve 2 tselitsatshi chamoitanes 19 saukunis operis akhali versiidan ariep solista natsili pirvelat sheasrulebs. Dirijorobas ki Kakhi Solomnishvili da Levan Jagayevi gauzaven Tbilisis operisa da Baletis teatrshi tsarmodgenis nakhva maqurebels khvalidan sheezleba. Ეს მუსიკა ჯაკომო პუჩინის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ოპერა ბოჰემიდანაა. ოპერა ფრანგი მწერლის ანრი მიურჟეს რომანზეა დაფუძნებული, რომელიც პარიზის ლათინურ კვარტალში ნიჭიერი, მაგრამ ღარიბი ახალგაზრდა არტისტების ცხოვრებას აღწერს. Ოპერა მონტე-კარლოს თეატრის პროდუქტია, რომელსაც სულ მალე თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრის სცენაზე ახალი თაობის წარმომადგენლები გაითამაშებენ. Ძალიან ლამაზი სპექტაკლი, ეს არის Monte Carlos spectacli, ansambl regizoris spectacli, ხელმძღვანელობს ამას იტალიის ბელინის თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი დირიჟორი ბატონი კარმინატი. Ჩვენ მიხარია, რომ ასეთი თაობა გამოჩნდა, ასეთი თაობაა ჩვენთან და რომ შევძელით ამ იანგარტის პროგრამის ფარგლებში მაკეთებთ ამ სპექტაკლს. Bohemistvis kartveli dirijorebi Kakhi Solomnishvili da Levan Jagayevi Fabrizio Carminatan ertad mushaobden. Carminati Catanis Teatro Massimo samkhatro khelmzvanelia. Tsarmodgenistvis 20 akhalgazrda mosmenis sapudzvelze shearchies. Sakhiobebma vokalur da sasceno khelomnebashi masterklasebi operisa da baletis teatris samkhatro khelmzvanel Badri Maisuradzestan gaiares. Უდიდესი შრომა ჩადებული, რეჟისორები, კონცერტმაისტერები, დირიჟორები მუშაობდნენ აქტიურად ჩვენთან და უმაგრესი კოლეგები მყავს, ყველა ძალიან მაგარი მომღერალია უკვე და ძალიან მიხარია მათთან ერთად მუშაობის პროცესი. ეს პროექტი არის ჩემი აზრით ყველაზე დიდი შანსი ახალგაზრდებისთვის, რაც ჩვენმა ოპერის ხელმძღვანელებმა გააკეთეს. ესეთი შანსი მე მგონი არავის არ მისცემია აქ ამ ხნის განმავლობაში ამ პერიოდში და შანსია იმის, რომ ახალგაზრდამ თავისი თავი სწორად გამოიყვანოს და სწორად აჩვენოს მაყურებელს, მსმენელს. Realuri istoriebze dafuznebuli operis premierazze qvela taobis maqurebels elodebian. Dasis gadaqvetilebit bohemis generalur repeticias Tbilisisa da regionis skolis mosavleebi daestrnen. Manamde ar mkonda operastan akhlo shekheba da ekhla var meored operis teatrshi da zalyan momezona martsla zalyan saintersod ari dadguli da anu is opera იმ დროინდელ ბოჰემის ცხოვრებაზე ვიყობა. ჯაკომო პუჩინის ოპერა ბოჰემის პრემიერა 16 დეკემბერს შედგება. თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრის სცენაზე წარმოდგენა 25 დეკემბრამდე გაგრძელდება.